ფეხბურთს მარტივი ისტორია არ აქვს, მაგრამ ამ ისტორიაში არსებობს მნიშვნელოვანი ფაქტები და ეტაპები, რომლითაც შეიძლება წარმოიდგინო თუ როგორ ვითარდებოდა სპორტის ეს სახეობა და როგორ მოვიდა დღემდე. ფეხბურთის წარმომავლობა პირობითად შეგვიძლია ორად გავყოთ: მისი თანამედროვე ისტორია და კლასიკური ისტორია. თანამედროვე ფეხბურთის ისტორია იწყება ინგლისში 100 წელზე მეტი ხნის წინ, 1863 წელს. მაშინ რაგბი და ფეხბურთის კავშირი, რაც ერთ დროს ერთი და იგივე იყო, სხვადასხვა გზით წავიდნენ და შეიქმნა საფეხბურთო ასოციაცია, რომელიც სპორტის ამ სახეობის პირველი ოფიციალური მმართველი ორგანოა. მაგრამ ასოციაციის შექმნამდე 6 წლით ადრე, 1857 წლის 24 ოქტომბერს ინგლისში, კერძოდ შეფილდში, მსოფლიოში პირველი საფეხბურთო კლუბი დაარსდა. ის კემბრიჯის კურსდამთავრებულებმა შექმნეს. თავდაპირველად კლუბის წევრები ერთმანეთს ეთამაშებოდნენ, მაგალითად დაოჯახებულები უცოლოებს. მაგრამ პირველი საფეხბურთო მატჩი ისტორიაში ამავე წლის 26 დეკემბერს ჩატარდა. შეფილდს და ჰალამს შორის. ანგარიშით 2-0 შეფილდმა გაიმარჯვა. სხვადასხვა ისტორიულ წყაროში მოთხრობილია, რომ ადამიანები შესანიშნავად ატარებდნენ დროს ბურთის თამაშით 1000-წლეულების განმავლობაში, მაგრამ ყველა თამაში თანამედროვე ფეხბურთის ელემენტების ამოცნობა ბუნებრივია რთულია. სპორტის იმ სახეობებს, რომლებიც ბურთით თამაშთან არის დაკავშირებული, სხვადასხვა პერიოდში თამაშის განვითარებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა და ამ ცვლილებების გარეშე ფეხბურთი იმ სახით, როგორც დღეს არსებობს, ალბათ არ წვეკნებოდა. ფეხბურთის ფესვები მოდის ჩინეთიდან. ჩვენ წელთ აღრიცხვამდე, ჯერ კიდევ მესამე საუკუნეში, ჩინეთის სამხედრო წესდებებში ჩნდება ჩანაწერები თამაშის შესახებ, რომელიც ფეხბურთს გვაგონებს. ხანის დინასტია თამაშობდა თამაშ ცუჩუ. შესაძლოა ჩინურად ეს სიტყვა სხვაგვარად წარმოითქმის, ჩინური არ ვიცი, ამიტომ ბოდიშს ვიხდი თუ არასწორად გამოვთქვა. ამ თამაში ბურთს აგდებდნენ სივრცეში, რომელიც დღევანდელ კარს მოგვაგონებს. ეს იყო ბადე, ის ჯოხებზე იყო დამაგრებული. ამ თამაშის დროს გამოყენებული ბურთი დამზადებული იყო ტყავისგან, რომელიც გავსებული იყო თმით და ბუმბულით. ბერძნებმა გამოიგონეს გარპასტუმი, თამაში, რომელშიც იმაზე მცირე ზომის ბურთს იყენებდნენ, ვიდრე დღევანდელ ფეხბურთში. მაგრამ წესები თანამედროვე თამაშს ყველაზე მეტად გავდა. თამაშობდნენ სწორკუთხა მოედანზე, მონიშნული საზღვრებით და ცენტრალური ხაზით. და ერთი გუნდის მიზანი იყო ბურთი გადაეგდო მეორე გუნდის, ანუ მოწინააღმდეგის სასაზღვრო ხაზს მიღმა. მოკლედ ის, რაც ისტორიკოსებისთვის ცნობილია ბურთით თამაშზე, რომელშიც დიცილად ფეხებს იყენებდნენ, მკაფიოდ აჩვენებს, რომ დღევანდელი ფეხბურთი უამრავი კულტურის და თამაშის ვარიაციების გავლენის შედეგია. ბრიტანელებს განსაკუთრებული ბმა აქვთ ამ თამაშთან და ეს ისტორიული წყაროებიდანაც ჩანს. 1314 წელს ლონდონის ლორდ მერმა აგრძალა ქალაქში ფეხბურთის თამაში, იმიტომ რომ ის იწვევდა ქაოს. და თუ ლონდონში ვინმეს ფეხბურთის თამაშის დროს გამოიჭერდნენ, დიდი ალბათობით ციხე არასწდებოდა. 100 წლის განმავლობაში, როდესაც ინგლისი და საფრანგეთი ერთმანეთს ეომებოდნენ, რამდენიმე მეფემ ერთმანეთის მიყოლებით ფეხბურთი კანონგარეშე გამოაცხადა. ესენი იყვნენ ედუარდ მეორე, რიჩარდ მეორე, ჰენრიხ მეოთხე და ჰენრიხ მეხუთე. მათ მთელი დიდი ბრიტანეთის ტერიტორიაზე ფეხბურთის თამაში აკრძალული ჰქონდათ, რადგან ის ხელს უშლიდა სამხედრო დისციპლინებში მომზადებას, რაც უფრო სასარგებლოდ ითვლებოდა. და მიუხედავად ასეთი წინააღმდეგობისა, ფეხბურთი დიდ ბრიტანეთში ყვაოდა და ძალიან პოპულარული იყო მერვე საუკუნიდან მე-19-ე ჩათვლით. მიუხედავად იმისა, რომ ეს თამაში ჯერ სტანდარტიზებულიც არ იყო. არსებობდა სხვადასხვა ადგილობრივი რეგიონული ვერსიები. პოპულარული იყო დაბებს და სოფლებს შორის შეჯიბრებები. გუნდები არამარკირებულ მოედნებზე თამაშობდნენ. საბოლოოდ ყველა ეს ვერსია შეჯერდა და თანამედროვე სახით ფეხბურთის ჩამოყალიბებაში ყველამ შეიტანა საკუთარი წვლილი. ბურთის ტიპი და მატჩის ხანგრძლივობაც მე-19 საუკუნეში განისაზღვრა. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე ფეხბურთის ოფიციალური წესები დადგინდა 1863 წელს, ის თუ როგორი უნდა ყოფილიყო ბურთი, ან როგორი ბურთი გამოეყენებინათ თამაშისას, მხარეები ამას წყვეტდნენ ერთმანეთთან მოლაპარაკებით. ასოციაციის შექმნიდან მხოლოდ 8 წლის შემდეგ მოხდა ფეხბურთის ბურთის სტანდარტიზება. 90 წუთზე, როგორც მატჩის ხანგრძლივობის დროსაც, პირველად 1866 წელს შეთანხმდნენ ლონდონის და შეფილდის გუნდების თამაშისას და ამავე თამაშის დროს განისაზღვრა მატჩის ხანგრძლივობის სტანდარტულ დროთ 90 წუთი. და მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე თამაშებში არასრულწლოვნებისთვის 90 წუთიან ფორმატს არ იყენებენ,
ტრადიციული საფეხბურთო მატჩებისთვის ეს დრო სწორედ ამ მომენტიდან დაადგინეს. მეცხრამეტე საუკუნიდან ფეხბურთის თამაში ინგლისურ სკოლებში იქცა ნორმად და დაიწყო ეს საჯარო სკოლებიდან. წესები იყო ერთნაირი, მაგრამ ბევრი სკოლა გამომდინარე ტერიტორიის მოცულობიდან, რომელიც მათ ჰქონდათ, თამაშის საკუთარ ვარიანტებს იგონებდა. მაგალითად, თუ კი სკოლას მხოლოდ ბეტონის სათამაშო მოედანი ჰქონდა, სკოლების უმრავლესობაში ხშირად ასე იყო, ისინი იძულებული იყვნენ საზღვრები ამ მოედნებისთვის მოერგოთ. ფეხბურთის ასოციაციამ დაარსებიდან 8 წლის შემდეგ დააფუძნა 50 წევრი კლუბი. სწორედ მაშინ, 1872 წელს, დაიბადა ინგლისის თასი, ხოლო 1888 წელს მომზადდა პირველი ჩემპიონატი. იმ დროს დანარჩენ ევროპას არ ჰქონდა ჯერ გაზიარებული ფეხბურთის ის თანამედროვე ვარიანტი, რომლითაც ეს სპორტი ისტორიაში შევა, როგორც სპორტის ბრიტანული სახეობა. მაგრამ იმ დროის საზომით პირველი საერთაშორისო მატჩი 1872 წელს ჩატარდა. ეს იყო თამაში ინგლისს და შოტლანდიას შორის, რომელმაც შეკრიბა მაყურებელთა დიდი მასები დღევანდელის მსგავსად. დიდი ბრიტანეთის საზღვრებს გარეთ ფეხბურთი ჯერ ნელა ვრცელდებოდა, მაგრამ საბოლოოდ მსოფლიოს ყველა კუთხეში დამკვიდრდა და ქვეყნებმა ერთმანეთის მიყოლებით ფეხბურთის საკუთარი ასოციაციები შექმნეს. ნიდერლანდებმა და დანიამ 1889 წელს, შემდეგ იყო ახალი ზელანდია 1891 წელს, 1893 წელს ჩილი და შვეიცარია და 1895 წელს ბელგია. იტალია თავის ასოციაციას შექმნის 1898 წელს. ორი წლის შემდეგ ასოციაციებს შექმნიან გერმანია და ურუგვაი, მომდევნო ათწლეულში უნგრეთი და ფინეთი. 1904 წელს პარიზში იქნება ფეხბურთის ასოციაციების საერთაშორისო ფედერაცია FIFA. დამფუძნებლები იყვნენ ბელგია, საფრანგეთი, დანია, ნიდერლანდები, ესპანეთი, შვედეთი და შვეიცარია. მისი პრეზიდენტი სტენლი როუსი ფეხბურთის კანონები შექმნა და დააფუძნა 1896 წელს. და ეს წესები განახლდა დიდი ხნის შემდეგ, 1897 წელს. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, 1950-იანი წლებისთვის FIFA-ს ყავდა 63 წევრზე მეტი. 2007 წლის FIFA-ს კონგრესის შემდეგ კი მისი წევრების რაოდენობა 208-ს მიაღწია. დღეს შეუძლებელია იმის თქმა, თუ რამდენი საფეხბურთო კლუბია მთელ მსოფლიოში. მაგრამ სავარაუდოდ ესა ასობით ათასი კლუბი. მაგალითად, ინგლისში 600-ზე მეტი კლუბია. FIFA-ში შედის UEFA-ც, ევროპული საფეხბურთო ასოციაციების კავშირი. და 6-დან 1-ი კონტინენტური და ყველაზე მდიდარი კონფედერაციაა, რომელიც მართავს ფეხბურთს ევროპაში და აზიის ზოგიერთ დასავლურ რეგიონში. ის დაფუძნდა 1954 წელს შვეიცარიის ქალაქ ბაზელში, საფრანგეთის, იტალიის და ბელგიის ასოციაციების კონსულტაციების შემდეგ. დღეს საფეხბურთო სამყაროში ბევრი ტურნირი არსებობს. ყველაზე პრესტიჟულ ტურნირად ითვლება მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც ყოველ 4 წელიწადში ერთხელ სხვადასხვა ქვეყანაში ტარდება. პირველად ის 1930 წელს ურუგვაიში ჩატარდა. ყველაზე ცნობილი ტურნირებია ასევე FIFA-ს კონფედერაციის თასი და ოლიმპიური თამაშები. კლუბურებიდან FIFA-ს საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატი, ასევე UEFA-ს ჩემპიონთა ლიგა, UEFA-ს ევროპის ლიგა და UEFA-ს სუპერთასი. ეროვნული ნაკრებებისთვის კი ევროპის ჩემპიონატი, რომელიც სწორედ ახლა მიმდინარეობს გერმანიაში და ისტორიაში პირველად მასპინძლობს საქართველოს ნაკრებს. ქართული ფეხბურთის გზა ევროპის ჩემპიონატამდე იყო გრძელი და რთული და ამის შესახებ ინტერნეტშიც ბევრი მასალის მოძიება შეიძლება. მე მხოლოდ ქართული ფეხბურთის საწყესების შესახებ გეტყვით, რომელიც ასევე ბრიტანელებს უკავშირდება. 1862 წელს ინგლისურმა საინჟინრო კომპანიამ ისტონ ამოსმა და შვილებმა ფოთისთვის შუქურა ააშენეს. მშენებლობა 6 თვეს გაგრძელდა და ინგლისელები, რომლებიც აქ ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ, თავისუფალ დროს ბურთს თამაშობდნენ, რაც ადგილობრივი მოსახლეობის თვალწინ ხდებოდა. ისინი ჯერ შორიდან აკვირდებოდნენ, შემდეგ კი თავადაც ჩაერთნენ თამაშებში. როდესაც ფოჩი ნავსადგურის მშენებლობა დასრულდა, ვაჭართა წრეებიდან ამ ნავსადგურით ხშირად სარგებლობდნენ ინგლისელები. ოსკარ ზივერტმა, ინგლისელმა ბიზნესმენმა, რომელიც თავადაც თამაშობდა ფეხბურთს, ჩამოსული ინგლისელების და ადგილობრივების ინტერესის გათვალისწინებით შექმნა ფოთში და შესაბამისად საქართველოშიც პირველი საფეხბურთო გუნდი, რომელიც ჩამოსულ სტუმრებს სანაპიროზე ეთამაშებოდა. ზივერტი ქართულ მოხალისეებს თავად ასწავლიდა ფეხბურთის თამაშს. პირველი ფუცების და საფეხბურთო ფორმის შემოტანა საქართველოში ინგლისელების დამსახურება. პირველი რესპუბლიკის დროს 1918-21 წლებში საქართველოში იქნებოდა გუნდები და შეჯიბრებებიც ეწყობოდა.
პირველ ქართულ ტერმინოლოგიურ ლექსიკონში, რომელიც 1920 წელს გამოიცადა ახლავს გიორგი ნიკოლაძის შედგენილი დამატება სპორტული სახეობების განმარტებით, პირველად ჩნდება სიტყვა ფეხბურთი. ამავე წელს ტანვარჯიშობის სამასწავლებლო ინსტიტუტში სპორტის სხვა სახეობებთან ერთად გაიხსნა ფეხბურთის სექციაც. მერე იყო ოკუპაცია და საქართველოს გასაბჭოება. თბილისის დინამო იქნება უკვე გასაბჭოებულ საქართველოში 1925 წელს. ხოლო პირველი ჩემპიონატი, რომელშიც ქართველებმა მონაწილეობა მიიღეს, იყო 1926 წლის საბჭოთა კავშირის პირველი ჩემპიონატი ფეხბურთში. საქართველო იქ თავიდან არ დაუშვეს და მონაწილეობა ტურნირში მხოლოდ იმავე წლის მეორე ნახევარში მიიღო. მესამე ადგილზე გავიდა და პირველი ბრინჯაოს მედლებიც მოიპოვა. ის თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს საქართველოს ნაკრებისთვის ევროპის ჩემპიონატში მონაწილეობას, ამას ახსნა ალბათ არ სჭირდება, ამიტომ უგულშემატკივრად ჩვენს ნაკრებს უსურვებთ წარმატება და დაელოდეთ მომდევნო ისტორია.